ამ თემაზე და არა მხოლოდ ჩვენ ვისაუბრებთ პარლამენტის თავმჯდომარესთან შალვა პაპუაშვილი დღეს ჩვენი სტუმარია და ის უნდა მოვიწვიოთ სტუდიაში განბევრი თემა და მithumetas რომ აი ბოლო საკითხთან დაკავშირებით ჯერჯერობით კომენტარი არ გაკეთებულა. კი ბატონო, ამაზეც ვისაუბრებთ შალვა პაპუაშვილთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ფაქტია რომ მოვლენების ეპიცენტრი პარლამენტი იქნება საშემოდგომოდ. დავიწყოთ ამ ბოლო თემით. გავრცელდა სულ ცოტა ხნის წინ ინფორმაცია ოთარ ფარცხალაძის დასანქცირების შესახებ და თქვენი ოპონენტებისთვის ეს არის თავარი მტკიცებულება იმისა, რომ მოკლედ გაიშიფრა ქართული ოცნება და ესე იგი პირდაპირი, ასე ვთქვათ, მითითება შეერთებული შტატებისგან ხილება მოხდა, შეიძლება ითქვას სახელმწიფო დეპარტამენტისგან, ასე ამბობენ. რას ფიქრობთ თქვენ, რა კომენტარს გააკეთებთ ამ თემაზე? მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა, მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. რაც შეეხება ამ დასანქცირებას, ორი მომენტი აქვს მნიშვნელოვანი. ერთი რეაქციებს, რა თქმა უნდა, რასაც უყურებთ, ერთი რამე ხაზგასმით უნდა ითქვას, რომ ოთარ ფარცხალაძეს სახელმწიფო სტრუქტურებთან ბოლო 10 წელია არანაირი კავშირი არ აქვს, ის კერძო პირი არის. ამავე დროს ის არის საქართველოს პირველი მოქალაქე, რომელიც მოხდა ამ ტიპის სანქციებში, რომელიც დაკავშირებულია რუსეთის დასანქცირებასთან. ამიტომ რა თქმა უნდა, შესაბამისი უწყებები ამ საკითხს შეისწავლიან და საზოგადოებას ექნება ამ საკითხთან დაკავშირებით ინფორმაცია იმისთვის, რომ გაერკვეთ ზუსტად რაზე არის საუბარი, ეს ახალი ინფორმაცია არის. ზოგადად რუსეთის მიმართ სანქციებსაც შეეხება იცით, რომ საქართველოს ამ სანქციებს მიყვება შესაბამისად და მნიშვნელოვანი არის, რომ ეს სანქციები სგვერდის ავლა არ იყოს დაშვებული. ამ კონტექსტში არის როგორც ჩანს ეს სანქცია, ყოველ შემთხვევაში რუსეთთან დაკავშირებულ სანქციებში არის მოხვედრილი ეს გადაწყვეტილება, ამიტომ რა თქმა უნდა ამ საკითხს შეისწავლის ჩვენი შესაბამისი უწყებები. FSB-ს ოფიცერთან ერთად გავლენას ახდენდა საზოგადოებაზე და ამაზე რა შეგიძლიათ თქვათ ამ ფორმულით? ვერ გეტყვით, სწორედ ეს არის რა თქმა უნდა ჩვენი შესაბამის უწყებებს ექნებათ ამ საკითხთან დაკავშირებით მსჯელობა მათ შორის ამერიკელ კოლეგებთან, რაზე არის საუბარი. ასე რომ ამასთან დაკავშირებით ყველანაირი ინფორმაცია იქნება ცნობილი. ძალიან საინტერესო პროცესებია დაწყებული პარლამენტში, ეს არის პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცესი, რაც ერთის მხრივ სავარაუდოდ გარკვეული დაპირისპირების მიზეზიც არის ოპოზიციაში, იმიტომ რომ ახლა იქ მოღალატეს ეძებენ და ამბობენ, რომ აი ვინ გაიყიდება და ამბობენ, რომ ნაციონალები როგორც წესი ასეთ მომენტში ღალატობენ ხოლმე თავიანთ პირობას, მაგრამ მეორეს მხრივ არის ეჭვი, რომ მიმდინარეობს ვაჭრობა პრეზიდენტთან სააკაშვილის შეწყალების თაობაზე. თქვენი პოზიცია რა არის და რა დოზით მონაწილეობთ ახლა იმ არეულობაში, რომელიც ოპოზიციაში მიმდინარეობს? ცდილობთ რომ გადაიბიროთ და დაარწმუნოთ ოპონენტები? საერთო ჯამში გასაკვირი მოძრაობებია ზუსტად ესეც ოპოზიციის მხარეს. ერთი რამე ჩვენ თავიდანვე თქვით, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვაქვს იმის იმედი, რომ როდესაც სასამართლო, საკონსტიტუციო სასამართლო იმ მსჯელებსაც საკუთარ დასკვნას გამოიტანს ამ საკითხთან დაკავშირებით და იმ შემთხვევაში თუ დაადგენს კონსტიტუციის დარღვევას, რომ ამას მხარს დაუჭერენ ოპოზიციის წარმომადგენლები. ეს მარტივი ლოგიკა არის ამაში, ოპოზიცია ეძებს და იგონებს ყოველდღიურად რას თემებს, რომ რამენაირად შემოიტანოს რადიკალიზმი და პოლიტიკური დაპირისპირება, რა თქმა უნდა, ისინი ხელიდან არ გაუშვებენ შესაძლებლობას, რომ კონსტიტუციის დარღვევას არ შეეწინააღმდეგონ და პირიქით წაახალისონ პრეზიდენტი, რომ მან შეიძლება ხშირად ბევრჯერ დაარღვეს ეს კონსტიტუცია. ამიტომ თავისთავად ის, რომ ოპოზიციიდან არ ექნება ამ გადაწყვეტილებას ხარდამჭერა, ეს თავიდანვე ვთქვით, ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ სასამართლო მიმსჯელოს და სასამართლოს დასკვნა იყოს და მე ვფიქრობ, რომ ეს უფრო ძიმე იქნება სამართლებრივი მხრივ, ვიდრე პარლამენტის გადაწყვეტილება, ვინაიდან პარლამენტის გადაწყვეტილება არის პოლიტიკური ნაწილი, ხოლო საკონსტიტუციო სასამართლოს დასკვნა არის სამართლებრივი შეფასება. საკონსტიტუციო სასამართლო თუ იტყვის, რომ პრეზიდენტმა დაარღვია კონსტიტუცია, ამას წყალი აღარ გაუვა. ამას ვერც პოლიტიკური გადაწყვეტილება რაიმეს დაამატებს, ვერც ვერაფერს გამოაკლებს. დარღვევა დარჩება დარღვევად და ეს იქნება შეფასება სამართლებრივი იმ ნაბიჯებისა, რომელიც გადადგა პრეზიდენტმა. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტში უკვე იმპიჩმენტის გადაწყვეტილებას წარმატების შანსი არ აქვს, რა თქმა უნდა, თავისთავად მნიშვნელოვანი არის საკონსტიტუციო სასამართლოს დასკვნა, ვინაიდან ეს არის სამართლებრივი ვერდიქტი ამ ქმედების. მაგრამ 80 დეპუტატი უჭერს ქართული ოცნებიდან მხარს იმას, რომ იმპიჩმენტის პროცედურა დაიწყოს. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ პასუხისმგებლობას ვერავის აიღებენ, ნახევარი ფრაქცია საერთოდ პარტიის წევრებს აღარ წარმოადგენს. ანუ ხომ შეიძლება ვიხილოთ ისე, რომ როდესაც ეს დღე მოვა, პრეზიდენტის იმპიჩმენტი რეალურად მოხდეს. არა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ხარდაჭერა არ იქნება ოპოზიციიდან და ეს მეორე მხრივ აჩვენებს რამდენად
რამდენად არენდობიან ერთმანეთს საერთო ჯამში. ხო, რასაც უყურეთ ეს ბოლო დღეები არის და დღეს ვნახეთ გადაწყვეტილება ნაციონალური მოძრაობის, რომ საერთოდ დატოვონ დარბაზი, თუ არ შემოვიდნენ დარბაზში, იმდენად არენდობიან ერთმანეთს, თავის გვერდში მჯდომებს, იმდენად არენდობიან, რომ ფიქრობენ, რომ ვიღაცამ შეიძლება თითი მიაჭიროს კეჭესყრის დროს ღილაკს და რაღაც გადაწყვეტილებას დაუჭიროს ხარი. ნუ ეს აჩვენებს საერთო ჯამში იმ მორალურ, ასე ვთქვათ, კატასტროფას საერთო ჯამში, რაც ოპოზიციის ფლანგზე სრულად არის საერთო ჯამში, იმიტომ რომ უბრალოდ არენდობიან ერთმანეთს, ნუ გასაგებია პარტიები თუ ერთმანეთს არენდობიან, მაგრამ პარტიის შიგნითაც არენდობიან ერთმანეთს და ერთ-ერთი გამოსავალი აქვს, რომ საკუთარი ასე ვთქვათ, რომ დატოვონ დარბაზი იმისთვის, რომ რაღაცნაირად ხელები შეუკრან ერთმანეთს საბოლოო ჯამში ეს გადაწყვეტილება არ მიიღო. ნუ არ ვიცი, სასაცილო მდგომარეობა არის კიდევ ერთხელ ნუ ნერვიულობენ ჩვენ თავიდანვე ვთქვით და ჩვენმა პრეზიდენტიც როგორც ჩანს, იმიტომ რომ ის ოპოზიციონერებს ხვდება ამ საკითხზე ელაპარაკება, ფაქტია რომ ამ ადამიანებმა ვინც პრეზიდენტთან იყვნენ ისაუბრეს ამ თემაზე და დაადასტურეს რომ ამ თემაზეც საუბრობენ. ანუ ნუ ინერვიულებენ მხოლოდ ოპოზიციას ეხება თუ პრეზიდენტსაც? მათ შორის პრეზიდენტს რაც შეეხება არ მგონია რომ პარლამენტის გადაწყვეტილება იყოს სანერვიულო, ეს უბრალოდ თანამდებობაზე ყოფნას არ ყოფნას შეეხება და ვფიქრობ რომ თანამდებობაზე ჩაჭედებული არავინ არ უნდა იყოს ზოგადად. უფრო მეტად სანერვიულო არის ის თუ რა დასკვნას გამოიტანს საკონსტიტუციო სასამართლო. კიდევ ერთხელ ეს არის ბოლო ინსტანცია ამ საკითხის სამართლებრივი გადაწყვეტის არის საკონსტიტუციო სასამართლო. მან თუ დაადგინა რომ პრეზიდენტის ქმედებაში არის კონსტიტუციის დარღვევა, ეს გახლავთ უკვე ვერდიქტი, კონსტიტუციური ვერდიქტი პრეზიდენტის წინააღმდეგ და ამას კიდევ ერთხელ პარლამენტის გადაწყვეტილება ვერც ვერაფერს დაამატებს, ვერც ვერაფერს დააკლებს. ეს ვერდიქტი იქნება ისტორიის ნაწილიც და იქნება მათ შორის პრეზიდენტის ქმედებების შეფასების ნაწილიც. ჩვენ ვნახეთ რომ ჩვენ ადრეც ხედავდით რომ პრეზიდენტი კონსტიტუციის დარღვევის ზღვარზე მოძრაობდა, გახსოვთ ელჩების დანიშვნის საკითხი და მაშინ იცით რომ მთავრობამ საკონსტიტუციო საარჩევნიც კი შეიტანა და მაშინ პრეზიდენტმა კარგია რომ გააცნობიერა რომ ეს იყო დარღვევის ზღვარზე სიარული და აქედან გამომდინარე მას შემდეგ ეს საკითხები სხვანაირად გადაწყდა. ამ შემთხვევაში სამწუხაროა რომ კიდევ ერთხელ აქთან რაზეა საუბარი, როცა ვსაუბრობთ კონსტიტუციის დარღვევაზე, აქ არის საუბარი განზრახ და უხეშ დარღვევაზე. ეს არის აქ მნიშვნელოვანი, რომ იკითხება პირდაპირ ეს არის განზრახვა, მათ შორის ის რომ პრეზიდენტმა როგორც მან აღნიშნა, პირადი სახსრებით დააფინანსა ეს ვიზიტები, იმიტომ ის ხვდებოდა, რა თქმა უნდა, რომ ეს ამითი კონსტიტუციას არ ღვევდა და ამიტომაც ეს არის განზრახი ქმედება და ეს არის უხეში დარღვევა, ვინაიდან პრეზიდენტი იჭრება სხვა ხელისუფლების შტოს კომპეტენციაში და გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, უზურპირებას ახდენს სხვა კონსტიტუციური შტოს უფლებებისა და ამ თანხმობის გარეშე ახორციელებს გარკვეულ ქმედებებს. ამიტომ კიდევ ერთხელ აქ პარლამენტის გადაწყვეტილებას მე საერთოდ არანაირ დიდ მნიშვნელობას არ მივშევდი, მაგრამ თავარი არის საკონსტიტუციო სასამართლო რას იტყვის. ის იქნება ვერდიქტი. შეწყალების ფაქტორი თუ შეასრულებს რაიმე როლს, ახლა ჩვენ ნახეთ ნაცმოძრაობის ყოფილი მაღალჩინოსნების მოწოდებები სოციალურ ქსელში, რომ ან იმპიჩმენტი ან სააკაშვილი. ეს ცალკეული ინიციატივებია თუ მართლაც არსებობს გარკვეული შეთანხმებული, ასე ვთქვათ, სავაჭრო მოძრაობები? ну რაც შეეხება ზოგადად შეწყალების საკითხს ჩვენ ვიხილეთ სამწუხაროდ ბოლო მისი პრეზიდენტის გადაწყვეტილება შეწყალებასთან დაკავშირებით, რომელსაც არანაირი ახსნა არ მოყვა და აქაც პრეზიდენტმა თავი იმართლა, რომ ის არ არის ვალდებული, რომ განმარტებები აკეთოს. რა თქმა უნდა, სამართლებრივად ის არ არის ვალდებული ეს განმარტება აკეთოს, მაგრამ პოლიტიკურად ვფიქრობ, რომ ის ქართველი ხალხის ვალშია, რომ ეს გადაწყვეტილება განმარტოს. ვინაიდან ეს გადაწყვეტილება ქართველ ხალხს ასე ვთქვათ, იმ შეფუთვით მიართვეს, შემდეგ კომენტარები მოვისმენთ, მათ შორის ევროპელი პოლიტიკოსებისგან, რომ ეს არის ნაბიჯი დეპოლარიზაციისკენ, გულისხმობ ნიკა გვარამიას შეწყალებას, ნაბიჯი დეპოლარიზაციისკენ და ამით თითქოს შემცირდა პოლარიზაცია. ეს რო ჩვეულებრივად ქართველი ხალხისთვის ნაცრის შეყრაა თვალში, მე მგონი ხა ამას ამ დიდი მსჯელობაც კი არ უნდა. ამიტომაც არის ვფიქრობ, რომ რატომაც შეიკავა თავი პრეზიდენტმა ამის განმარტებისგან მისი გადაწყვეტილებას, ვინაიდან თავადაც ხვდება, რომ ვერანაირ გონივრულ განმარტებას და ქართველი ხალხისთვის და რაც მთავარია მისი ამომრჩევლისთვის
გონივრულ განმარტებას ის ამ შეწყალებისა ვერ გააკეთებდა და აქედან ამ გამომდინარე შემთხვევაში მით უმეტეს განმარტება ამ შემთხვევაში ხომ განსაკუთრებით ვინაიდან პოსტის შენარჩუნება ხო? მაგრამ პრეზიდენტი თავად ამბობს, რომ არამედ შეწყალებაც, მისი ვიზიტებიც და ამ შემდეგ ემსახურება ერთ რამეს, რომ ქართველი ხალხი ევროკავშირში შეიყვანოს და პირველ რიგში კანდიდატის სტატუსი მიიღოს. ის ამბობს, რომ არავის წინაშე არ არის ვალდებული გარდა ქართველი ხალხისა, აი ამით ხსნის და ხშირად მოგვისმენია მისი მხრიდან ბოლო პერიოდში მსგავსი არგუმენტები. თქვენ რა პასუხი გაქვთ ამაზე? ხშირად ადამიანი, რომელიც არ ღვევს კანონს, კონსტიტუციას, ცდილობს მოიძიოს კეთილშობილი მიზნები და мотиваციები ამის გასამართლებლად. ასე რომ იყოს აწყობილი ქვეყანა სახელმწიფო სამართალი, მაშინ ესე იგი ყველას გემოვნებაზე იქნებოდა მორგებული სამართლებრივი შეფასებები. ხომ ასე ხო არ ფუნქციონირებს. კანონის უზენაესობა ხო იმას ნიშნავს, უზენაესი არის კანონი და არა ადამიანი, რომელიც თავისი ნებით ცვლის ამქცევის წესებს. ქართულმა ხალხმა ჩვენ ყველას საკუთარ თავსაც და მათ შორის საქართველოს პრეზიდენტსაც დაუწესა წესი. მისცა წესი და ამ წესის პირობით აირჩია ის პრეზიდენტად. სხვათა შორის ამ წესს თავად სალომე ზურაბიშვილმა როგორც პარლამენტის წევრმა 2017 წელს მისცა ხმა ზუსტად ამ შინაარსით და ამ დატვირთვით აი ამ საკონსტიტუციო ცვლილებას. ქართულმა ხალხმა დააწესა წესი და თუ კი პრეზიდენტი არ ღვევს ამ წესს და განზრახ არ ღვევს ამას უხეშად ის ამბობს მას არაფრად მიაჩნია ქართველი ხალხი მის მიერ დაწესებული წესი და მას იგი აწესებს საკუთარ წესებს და მოქმედებს საკუთარი წესებით. ეს რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ აქ პარლამენტი რა გადაწყვეტილებას მიიღებს აბსოლუტურად მეასეხარისხოვანი არის. აქ თავად ეს ფაქტი და მისი სამართლებრივი ბუნება არის გადამწყვეტი და ამიტომაც არის ერთი რამეს კიდევ ერთხელ ყველას ვეტყვი ნუ ნერვიულობენ პარლამენტის გადაწყვეტილებაზე აქედანვე ჩვენ თავიდანვე ვთქვით რომ რა თქმა უნდა პარლამენტში ასე ხმა ვერ შეგროვდება იმიტომ რომ ოპოზიციას აწყობს რომ იყოს სწორედაც აი პოლარიზაციის და რადიკალიზმის შემომტანი ელემენტები როგორც არის პრეზიდენტის მხრიდან მითვისება გარკვეული უფლებამოსილებების და ამას რა თქმა უნდა ისინი წაახალისებენ ამაზე ნუ ნერვიულობენ იფიქრონ საკონსტიტუციო სასამართლოს რა დასკვნა იქნება ვინაიდან ის იქნება თავარი და ყველაზე უზენაესი ვერდიქტი პრეზიდენტის საქციელის. თქვენ იცით დასავლელი პარტნიორების დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ. პირდაპირ თქვა მათ შორის ევროკომისრის მხრიდან, რომ ეს ინიციატივა გააღრმავებს პოლარიზაციას და უკავშირდება რეკომენდაციების პირველ პუნქტს. რას პასუხობთ ამ მიდგომას და როგორ შეიძლება დაარწმუნოთ თქვენი დასავლელი პარტნიორები, რომ ეს არის შიდა პოლიტიკური საკითხი და აუცილებელი სამართლებრივი რეაგირება, როგორც განმარტეთ? აი, რა თქმა უნდა, პარადოქსი არის ასეთი განმარტების გაკეთება და მოსმენა მათ შორის, ვინაიდან როგორ შეიძლება კანონის და კონსტიტუციის დაცვამ გააღრმავოს პოლარიზება, სინამდვილეში ხო საქმე სულ სხვანაირად არის. პირიქით, კანონის დარღვევა და კონსტიტუციის დარღვევა იწვევს პოლარიზაციას და იწვევს რადიკალიზმს. ეს არის სიმართლე. ასე რომ ყველას, ვინც ფიქრობს, რომ კონსტიტუციის დარღვევისთვის შეგუება არის ნორმალური გზა, ყველა ამათ ურჩევ მე რომ და უსურვებ რომ მათ ქვეყანაში ყოველდღე ირღვევოდეს კონსტიტუცია და მე ვნახოთ როგორ განწყობაზე იქნებიან. კიდევ ერთხელ, ჩვენ თუ არ ვეცით პატივი ჩვენ კონსტიტუციას, არავინ არ ცემს პატივს ჩვენ კონსტიტუციას, არც ერთ უცხოელ პოლიტიკოს საქართველოს კონსტიტუციაზე ფიცი დადებული არ აქვს. არც ერთ დიპლომატს, არც ერთ ელჩს, არც ერთ უცხოელ პოლიტიკოს. მათ ფიცი აქვს დადებული საკუთარ კონსტიტუციაზე, საკუთარი ხალხის წინაშე. ამ კონსტიტუციაზე ჩვენ გვაქვს ფიცი დადებული და ჩვენ უნდა დავიცვათ ეს კონსტიტუცია და ჩვენ თუ არ დავიცვათ, ჩვენს ნაცვლად, ჩვენს მაგივრად, არავინ ამას არ დაიცავს. ჩვენი კონსტიტუცია არის ჩვენი მონაპოვარი და ჩვენი უზენაესი კანონი. ამიტომ ჩვენ უნდა ვცეთ პატივი ჩვენს კონსტიტუციას და როდესაც ის ირღვევა, რა თქმა უნდა, ეს დარღვევა უნდა აღმოიფხვროს. კიდევ ერთი თემა და რომელიც ეხება იმპიჩმენტის მცდელობას და პრემიერს, ოპოზიციის ნაწილი ცდილობს რომ რაღაცნაირად მოაგროოს საჭირო 50 ხმა პროცედურის დასაწყება, თუმცა ფაქტია რომ ჯერჯერობით ძალიან ცოტანი არიან. როგორ ფიქრობთ ამ პროცედურას დაიწყებს თუ არა ოპოზიციონერი დეპუტატები, ანუ ექნება თუ არა შესაძლებლობა იმის რომ საბოლოო ჯამში მოაგროოს საჭირო ხმები, თქვენ როგორ უყურებთ ამ პერსპექტივას? ფიქრობ, ვისაც ოპოზიციაში ამ მხრივ რაღაცა ჭკუა მოეკითხება, ისინი ხვდებიან კიდევაც და ზოგმა საჯაროდაც თქვა. საბოლოო ჯამში თავს სასაცილოდ გაიხდიან კიდევ ერთხელ ოპოზიციის ეს ნაწილი, ვინაიდან ისინი ამ იდეას ფურცელზეც კი ვერ გადაიტანენ. თავარი პრობლემა იმაში კი არ არის რომ 50 ხმას შეაგროვებენ თუ ვერ შეაგროვებენ,
ისეთ აბსურდულ საკითხებზე დგებიან ხოლმე ერთად ოპოზიციაში, რომ აქაც რა თქმა უნდა, ვიცი, არ არის რთული რომ შეაგროვონ 50 ხელმოწერა. პრობლემა იმაშია, რომ ისინი ამ იმპიჩმენტის მოთხოვნას უბრალოდ ფურცელზე ვერ გადაიტანენ. სამართლებრივად ვერ დაასაბუთებენ. ხა იქ ხო რაღაც მოთხრობა არ უნდა ჩამოწერონ და რაიმე ბელეტრისტიკა, ხო, იქ უნდა იყოს სამართლებრივი დასაბუთება. და რა თქმა უნდა, ფურცელზე რაიმეს გადატანა და ამის საკონსტიტუციო სასამართლოში გაგზავნა მათი მხრიდან იქნებოდა რომ კიდევ ერთხელ სასაცილოდ გაიხდიან თავს, იმიტომ რომ არანაირი საფუძველი თვითონ ვერც ახსახელებენ, ხო რა ანუ ეს არის ხმაურისთვის და საბოლოო ჯამში ისინი არ გააგზავნიან საერთოდ ეს არის კიდევ ერთხელ იმპულსური მოქმედება, რომელიც ახასიათებს ჩვენს ოპოზიციას, რომელიც ყველა სფეროს წვდება და ეს არის მთავარი პრობლემა ჩვენი ოპოზიციის და ჩვენი ხალხისაც მათ შორის, იმიტომ რომ ბოლოს ვერ უჭერენ ვერავის მხარს, იმიტომ რომ არიან იმპულსურები, რაღაც მოხდება, გამოვარდებიან, რაღაც იმპულსურ გადაწყვეტილებებს გამოაცხადებენ ვიღაცის ჯინაზე, ვიღაცის ასე თქვა კოპირებით, ამ შემთხვევაში იმპიჩმენტის წილ და შემდეგ მერე ფიქრობენ უკვე ჭკუას მერე ატანენ, ანუ ჯერ ლაპარაკობენ და მერე ჭკუას ატანენ, რა უნდა გააკეთონ ამისგან და კიდევ ერთხელ ჯერ თქვეს იმპიჩმენტი საკითხი და მერე ჭკუას დატანება რომ დაიწყეს, მე მგონი ნელ-ნელა ხვდებიან რომ ფურცელზეც კი ვერ გადაიტანენ ამ თავის აზრს, ვერანაირ არგუმენტს სამართლებრივ საფუძველს ვერ მოუძებნიან იმ პირველად იმპულსურ იდეას, რომელიც მათ აღმოხდათ როგორც პირველი რეაქცია ან მოთხოვნა ამ საკითხთან დაკავშირებით. შეგახსენებთ მათ შორის საგამოძიებო კომისიასთან დაკავშირებით დააყენეს საკითხი, შემდეგ მოხსნეს რა გადაიტანეს სხვა დროისთვის კენჭსაყრელად. აი ეს არასერიოზულობაა განსაკუთრებით გასაგებია თქვა ზოგიერთი პარტიის მხრიდან, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ხელისუფლებაში ნამყოფი პარტია არის, ხო წარმოგიდგენიათ ესე იგი ასეთი იმპულსური ორგანიზაცია და ასეთი იმპულსური გადაწყვეტილების მიმღებები ყავდა ჩვენ ხელისუფლებაში 9 წლის განმავლობაში. აი ეს მთელი ბევრი უბედურება რაც ქვეყანას დაატყდა სწორედ ამის გამო არის სინამდვილეში. ასეთი იმპულსურები იყვნენ მაშინაც, რაღაცას ასე ვთქვათ, წამოუვდათ რაღაცა იდეა, 1-2 ტაშს დაუკრავდა საკუთარ ბელაც, რომ ეს რა მშვენიერი იდეა მოვიდა თავში, შემდეგ აყვებოდნენ ამას და მე ხედავდნენ, რომ საბოლოო ჯამში აზიანებდნენ საკუთარ ქვეყანას, საკუთარ ხალხს და საკუთარი ხალხის მომავალს. პრემიერის წინააღმდეგ ამ კამპანიის აგორების მსვლელობად შეიძლება ითქვას, შედეგად მოყვა ის, რომ სააკაშვილის წარსული, ასე ვთქვათ, ფრენების და ვოიაჟების შესახებ ძალიან საინტერესო ინფორმაცია გავრცელდა და მაყურებელმა უკვე იცის, რომ თავდაცვის სამინისტრომ დაიწყო, ესე იგი, აი ამ კონტრაქტების განსაიდუმლოება. ეს პროცესი დაწყებულია, არ ვიცი, ჯერ მოყვება თუ არა ამას საბოლოოდ სამართლებრივი ახალი საქმე სააკაშვილის წინააღმდეგ, მაგრამ თქვენ რას გაფიქრებინებთ, რა რეაქცია გაქვთ ამ ინფორმაციაზე, ის რაც გავრცელდა და როგორ ფიქრობთ, უნდა მოყოს თუ არა სერიოზული გამოძიება ამ ინფორმაციას? ხო, როგორც ნახეთ, დაიწყო ყველაფერი იმით, რომ ითქვა მათ შორის მაშინდელი ამ კომპანიის თუ ასე ვთქვათ თვითმფრინავის მმართველი კომპანიისგან, ვინაიდან 1-2 ფაქტი იყო მოყვანილი თუ როგორ ხდებოდა კერძო მიზნებისთვის, საკუთარი სიამოვნებისთვის და განცხრომისთვის სახელმწიფო და საჯარო თანხების გამოყენება და ამ შემთხვევაში საუბარია ამ სამთავრობო ბორცზე და მის ხარჯებზე და როგორც ჩანს თავდაცვის სამინისტრომ ჩაიხედა დოკუმენტებში, რომელიც საიდუმლო დოკუმენტები იყო და შესაბამისად აქამდე საჯაროობა არ იყო და არც ჰქონდა წვდომა და ალბათ არც ინტერესდებოდნენ ამ მხრივ. და როგორც ჩანს აღმოაჩინეს საკითხი, რომელიც მნიშვნელოვანი არის, რომ გასაჯაროვდეს და შესაბამისად დაინტერესდეს შესაბამისი სტრუქტურები, როგორც ჩანს არის აქ ნიშნები იმის, რომ ხდებოდა ბიუჯეტის თანხების გაფლანვა. ანუ მოვისმინეთ ხო ისტორიები, პირველად გავიგეთ საერთო ჯამში მიუხედავად იმისა, რომ მიხეილ სააკაშვილის განცხრომით ცხოვრების შესახებ ბიუჯეტის ხარჯზე ალბათ ავიც რთული იყო წარმოსადგენელი, კიდე რა უნდა მოგვესმინა ადამიანი, რომელიც ბიუჯეტით საკუთარი შვილის სკოლის გადასახადს აფინანსებდა, არ ვიცი, ამაზე დაბიოსაქციელი რა უნდა იყოს, რომ ბიუჯეტიდან აიღო ფული და სკოლის ფული ეხადო საკუთარი შვილის, მაშინ როდესაც სხვებს შეიძლება ეს შესაძლებლობა არ ქონდეს და ბიუჯეტს პარავდი ამ ფულს. და სხვა და ბევრი ისტორია და ნუ ისეთი თემები წამოვიდა, ახლა არ ვიცი მე ხა იქ სად ვის აპლაუზი იყო და სად დადიოდა პერუში და ასე შემდეგ, სად დაფრინდა, მაგრამ ნუ არ ვიცი, ნუ საერთო ჯამში აი სხვანაირად უნდა შევხედოთ. წარმოგიდგენთ ამ ადამიანს
რომელზეც დადასტურებულად აქვს უკვე დანაშაულები, რაც ჩადენილია და დადასტურებულია, მიდის სასამართლო პროცესები, ეს ახალი ფაქტები მოდის და ვინ არიან ის მეგობრები და ის წრე და ის ქსელი, რომელიც მას მხარს უჭერს. მე გულისხმობ ახლა უცხოეთში. ადამიანები, რომლებიც გამოენთებიან ხოლმე და ერთის მხრივ რაღაც პატივსაცემი ორგანიზაციები, ევროპის სახალხო პარტია, რომელიც ბევრ პარტიას აერთიანებს და მისთვის საპატიო ადგილი რომ გამოყვეს და ხალხს უსვამენ, ასე ვთქვათ, მის განსაკუთრებულ როლს და ეს არის იდეალი, რომელიც ასეთ ევროპულ პარტიებს აქვთ, ეს არის იდეალი, რომელიც ევროპაში არის. მიხეილ სააკაშვილი არის იდეალი მათთვის. ეს ხო აი აბსოლუტურად წარმოუდგენელი არის და ის სურათი ევროპისა, რომელიც რომელსაც ჩვენ ხედავთ ხოლმე მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით, არის აბსოლუტურად მახინჯი სურათი ევროპისა და ეს არ არის ის ევროპა, რომელსგანაც ჩვენ ვისწრაფით. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ამ საკითხებთან დაკავშირებით ბოლომდე ყველამ შეაფასოს ბოლომდე ის რეალობა, რომელიც არის, რომ დანაშაული დაიგმოს და რა თქმა უნდა ჩვენ ყველა მათ შორის ევროპელ პოლიტიკოსებს, რომელიც მიხეილ სააკაშვილის ადამიანს, რომელსაც შექმნა წამების სისტემა, ბიუჯეტის ხარჯვის, საკუთარი ფუფუნებისთვის ხარჯვის სისტემა, ანუ კორუფციის და ძალადობის სისტემა, ანუ სიმბოლო, ადამიანის სიმბოლო კორუფციისა და ძალადობისა, ყავთ რაღაცნაირად გამოყვანილი როგორც გმირი მებრძოლი და მნიშვნელოვანია სწორედ ეს, რომ ესეთი მათ შორის უცხოელი პოლიტიკოსებიც ხირებული იყვნენ ასეთი ადამიანის მხარდაჭერაში. ამასთან თქვენ გისაყვედურეს ოპოზიციიდან, რომ აი ეს ისტორიები, თუნდაც შოკის მომგვრელი გახსენდათ მას შემდეგ, რაც ბრალდებები წამოვიდა პრემიერის მიმართ, ხო? თითქოს ამ ამბის გადასაფარად. აი რატომ ამას თავისი ქრონოლოგია ჰქონდა, კიდევ ერთხელ ეს დოკუმენტები იყო გრიფით საიდუმლო და გრიფით საიდუმლო ნიშნავს, რომ ყველას არ აქვს წვდომა და მით უმეტეს ახლა ესე არ არის, რომ საიდუმლო არქივი არის და შემდეგ ახალი მინისტრი თუ ვინც იქნება ჩადის და ყოველდღე ეცნობა ნეტა რა არის ამ არქივში, ხო? ხა არქივში შენახული საიდუმლო დოკუმენტები იყო და სწორედ იმიტომ, რომ რამდენიმე ფაქტი, რომელიც აქამდე ცნობილი არ იყო, თუნდაც ეს ესკობარის საფლავის ისტორია თუ მაჩუ-პიქჩუზე გაფრენის ისტორია, აქამდე ხო არავისთვის არ იყო ცნობილი და დასახელდა სწორედ ამ ავიაკომპანიის წარმომადგენლის მხრიდან ერთ-ერთი მაგალითი და ამან მიიყვანა როგორც ჩანს ამ იდეამდე, რომ თუ კი ეს ხდებოდა, სად არის ეს დოკუმენტაცია და მოძიებული იქნა ეს დოკუმენტაცია. რახან სააკაშვილზე ვსაუბრობთ კანდიდატის სტატუსთან მიმართებით, მინდა გკითხოთ. ცალკეული ექსპერტები, მიმოხილველები, მათ შორის რადიო თავისუფლების მიმოხილველი იყო ერთ-ერთი, რომელიც ამბობდა, რომ შესაძლოა არაფორმალურად ბალტიისპირეთის ზოგიერთმა ქვეყნებმა საქართველოს მოსთხოვონ სააკაშვილის გათავისუფლება, მაშინ როდესაც საბოლოო ჯამში დეკემბერის ბოლოს დადგება საკითხის სტატუსის მინიჭება არ მინიჭებაზე. ელოდებით, რომ მსგავსი ტიპის შემოთავაზებები იქნება. ის ასევე აღნიშნავდა, რომ ცხადია ეს ოფიციალურ დოკუმენტში ვერ ჩაიწერება, მაგრამ იქნება ეგრეთ წოდებული არაფორმალური შემოთავაზებები. რა თქმა უნდა, გამორიცხული არის, რომ ევროკომისია და ოფიციალური ევროპა და ის ევროპა, რომელიცკენ ჩვენ ვისწრაფით და ის ევროპა, რომელიც ნამდვილი და ევროპულია, რა თქმა უნდა, გამორიცხული ამაზე საუბარი. თუმცა, სწორედ ამაზე ვსაუბრობდი, მე არის პოლიტიკური ქსელი, ასე ვთქვათ, გარკვეული მიხეილ სააკაშვილის, რომლის ნაწილიც არის მიხეილ სააკაშვილი, რომელიც მფარველობს მიხეილ სააკაშვილს და რა თქმა უნდა, ჩვენ ხედავთ ეს ცდილობებს, ხო ხედავთ მისი დახსნა ციხიდან, დახსნის ცდილობები იმ დონეზე არის, რომ ევროპარლამენტის რეზოლუციაში აწერინებენ ლობისტების მეშვეობით, ცალკე სირცხვილი საერთოდ რომ აღმოჩნდა, რომ ევროპარლამენტის რეზოლუციებს თურმე ვიღაც ლობისტები ფულის სანაცვლოდ წერენ და შემდეგ ამას უცურებენ ევროპარლამენტს, რომ ეს ჩანაწერები მოხდეს, ეს ხო სირცხვილია საერთოდ ჯამში ამას როცა გვესმის. ამიტომ თავისთავად ევროპა ის ევროპა და ევროკავშირი, რომლის ნაწილი ჩვენ გვინდა გავხდეთ, რა თქმა უნდა, ასეთ პირობებს არ აყენებს, მაგრამ ევროპაში არიან პოლიტიკური ჯგუფები და არის გარკვეული ქსელი მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერი პოლიტიკოსებისა, რომლისთვისაც ეს ღირებულებები არ არსებობს. როდესაც ადამიანი კიდევ ერთხელ კორუმპირებულ და ძალადობის სისტემის შემქმნელ ადამიანს ამ რეალობას ატრიალებ და ასაღებ ასეთ ადამიანს, რომ თითქოს ის არის რაღაც რუსეთთან მებრძოლი დემოკრატიის შუქურა და ასე შემდეგ, ნუ ეხა მათთვის მორალური ზღვარი ხო არ არსებობს და შესაბამისად ყველაფერზე არიან წამსვლელები, მათ შორის იმაზე წამსვლელები, რომ საქართველოს დაჩაგრონ, საქართველოს წარმოაჩინონ როგორც
როგორც არა ლიდერი, არამედ ქვეყანა, რომელიც არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, ნაწილობრივ ალბათ ამის დამსახურებაც იყო ის უსამართლო გადაწყვეტილება, რომელიც შარშან მიიღო ევროკავშირმა საქართველოსთან დაკავშირებით. იმედი მაქვს მე უბრალოდ რომ სხვა ძალები, რომლებიც ევროპული ძალები არიან, აი ამ ანტიევროპელებს აჯობებენ საბოლოო ჯამში და მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომელიც სამართლიანი და სწორია. გადავიდეთ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე, რა მდგომარეობა გვაქვს კანდიდატის სტატუსისკენ მიმავალ გზაზე. დღეს კონფერენციაზე კიდევ ერთხელ შეფასდა თქვენს მიერ განვლილი გზა და ევროკავშირის ელჩის მხრიდან ითქვა, რომ არის პროგრესი, თუმცა ხა კონკრეტულად რამდენ პუნქტზე და რომელ პუნქტზეა პროგრესი, ასე საკითხი არ დამდგარა. თქვენი შტაბ-ბიჭდილებით რა პუნქტებში გვაქვს პროგრესი, სამი პრიორიტეტი, რომელიც დასახელდა, სადაც ყველაზე მეტად ელიან წინსვლას, აქ რა პერსპექტივა გვაქვს, გულისხმობთ ოლიგარქიზაციას, სასამართლო და მედიის თავისუფლება, მოკლედ აი ამ მომენტისთვის სად ვართ აგვეხსენეთ? ხო, საერთოდ ჩვენ ზაფხული ძალიან ინტენსიურ მუშაობაში გავატარეთ, მათ შორის ევროკომისიასთან კომუნიკაციის მხრივ და პარლამენტს, საგარეო საქმეთა სამინისტროს. ქონდა ჩვენ ინტენსიური კომუნიკაცია ევროკომისიის სხვადასხვა და ევროკავშირის სხვადასხვა სტრუქტურებთან, იმასთან დაკავშირებით, რომ კიდე რა შეიძლება გაკეთებულიყო ჩვენი მხრიდან. მნიშვნელოვანი იყო სხვათა შორის ივნისში კომისარ ვარჰეის შუალედური ანგარიში, რომელმაც პირველად მას შემდეგ რაც ეს პრიორიტეტები იყო დასახული, პირველად განმარტა თუ ევროკავშირი როგორ ხედავს ამ პრიორიტეტების შესრულებას. ეს იყო პირველი ოფიციალური პასუხი, ჩვენ მანამდე ვითხოვდით, მათ შორის ევროკავშირისგან, მაგალითად, გითხარით დეოლიგარქიზაციაზე, რას გულისხმობთ, ან დეპოლარიზაციაში და იქიდან ხშირად იყო პასუხი, რომ თქვენ გააკეთეთ, ჩვენ შევაფასებთ. და ამ შემთხვევაში უკვე მოვისმინეთ კონკრეტული პასუხები, როგორ ხედავენ ისინი და რაც ჩათვლიან ისინი პროგრესად და საბოლოო ჯამში დღეს ვნახეთ ოქტომბრამდე. საბოლოო ჯამში ჩვენ ვნახეთ, რომ მაშინ ითქვა, რომ 12 რეკომენდაციიდან 3 იყო შეცვლილებული, 9 დარჩენილი. დღეს ჩვენ გვესმის, რომ არის 3 საკითხი პრინციპში დარჩენილი, რომელზეც არის კონცენტრირებული ხა ყურადღება. ეს არის დეოლიგარქიზაციის საკითხი, ეს არის სასამართლო რეფორმის საკითხი და ეს არის მედიის საკითხი. გამოდის, რომ 9 შესრულებულია, შეიძლება ასეთი ოპტიმისტური. დიახ, იმიტომ რომ ჩვენ სწორედ ამაზე გვქონდა საუბარი. იქ არის საკითხები, რომლებზეც მაგალითად ანტიკორუფციული საკითხები, სადაც ანტიკორუფციულ ბიუროს შექმნა დადებითად იქნა შეფასებული. საუბარია იმაზე, რომ დააკვირდნენ პროცესში უკვე როგორ იმუშავებს ის და ამიტომ იქ არის საკითხები, რომლებიც ესე ერთ დღეში არ წყდება. ან ის რაღაცები, რომელსაც უნდა დააკვირდნენ პროგრესში, პრაქტიკაში როგორ იქნება. სინამდვილეში მოკლედ გვაქვს 3 საკითხი, რომელზეც ახლა კონცენტრირებული არის ყურადღება, ძირითადი ყურადღება, დეოლიგარქიზაცია, მედია და სასამართლო რეფორმა. 3 საკითხთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს აბსოლუტური გაგება და კომუნიკაცია ევროკომისიასთან. პირველზე ნახეთ თქვენ დეოლიგარქიზაციასაც შეეხება, მთავრობამ დღეს დაამტკიცა სამოქმედო გეგმა, რომელიც ჩვენ ევროკომისიასთან კომუნიკაციით იქნა შემუშავებული, მათ შორის შინით არის ვენეციის კომისიის რეკომენდაციაზე დაყრდნობით 7 თემა გაშლილი. იცით რომ მოლდოვამ მიიღო ასევე ასეთ სამოქმედო გეგმა და მე გარწმუნებ თქვენს და ჩვენ საზოგადოებას, ცედა დედამიწა არის ეს ორი სამუშაო გეგმა. ჩვენი სამუშაო გეგმა არის იმდენად მოცულობითი, მათ შორის თემებით და სიღრმით და დეტალიზაციით, რომ დარწმუნებული ვარ, ეს დადებითად შეფასდება. მეორე რაც შეეხება სასამართლო რეფორმას, აქაც ჩვენ ერთის მხრივ ვენეციის კომისიის დასკვნა, მეორე მხრივ ჩვენ ევროკომისიას თანაც ქონდა ზუსტად დეტალებზე საუბარი, მათი ხედვა როგორ არის და ჩვენ უახლოეს პერიოდში გვექნება ამასთან დაკავშირებითაც ჩვენი მოსაზრებებს წარვადგენთ და ინიციატივებს და იგივე ითქმის მედიასთან დაკავშირებით. ყველა საკითხთან დაკავშირებით ჩვენ უახლოეს მომავალში, მათ შორის საქართველოს პარლამენტის ტრიბუნიდან, ასე ვთქვათ, წარმოვადგენთ მოსაზრებებს, იდეებს და ინიციატივებს და გარწმუნებთ, რომ საქართველოს გააკეთებს ყველაფერს და ჩვენ ვიქნებით პირნათელი, როგორც ქართული ხალხის წინაშე, ისე ევროკავშირის წინაშე 12 რეკომენდაციასთან დაკავშირებით და ყველა ნახავს, რომ უკრაინასთან და მოლდოვასთან შედარებითაც საქართველოს კვლავ იქნება ლიდერი ამ თემაში. სანამ დავასრულებთ, გქონდეს თუ არა სამართლიანი შეფასების იმედი თქვენი ხო, აი ეს არის მეორე ეტაპი. შარშან ივნისში სინამდვილეში ევროკავშირმა მიიღო პოლიტიკური გადაწყვეტილება 3 ქვეყანასთან დაკავშირებით. არც ერთ ქვეყანასთან ეს არ იყო დამსახურებაზე დაყრდნობილი გადაწყვეტილება, ეს იყო ჩვეულებრივი პოლიტიკური გადაწყვეტილება. ასე იქნება წელსაც, რომ რა თქმა უნდა პოლიტიკური ფაქტორი იქნება დიდი და აქ მე იმედი მაქვს, რომ ევროპელები გაიმარჯვებენ და ის გადაწყვეტილება იქნება მიღებული, როგორც ეკადრება ნამდვილ
ევროპას. ასე რომ სხვა გადაწყვეტილება გარდა კანდიდატის სტატუსის მინიჭებისა იმ ქვეყნისთვის, რომელიც არის თანამონაწილე და შემოქმედი ევროპული კულტურისა და მათ შორის ევროპული დემოკრატიული ღირებულებებისა ქვეყანა, რომელშიც პირველად ჩატარდა არჩევნები 1919 წელს, სადაც ქალები იღებდნენ მონაწილეობას და ქალები არჩეული იყვნენ, აი ესეთი ქვეყანა ვართ ჩვენ და რა თქმა უნდა ამის მიმართ ევროკავშირს მხოლოდ დადებითი გადაწყვეტილების მიღება უნდა მოველოდეთ. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. პარლამენტის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი, ახლა რეკლამის